მაშასე გამჭრელობის შესახებ კანონი უკვე შევიდა ძალაში და ის ახდენს უკვე თავის გავლენას პოლიტიკასა და საზოგადოებრივ ცხოვრებაზე. ამის შედეგად უკვე შეწყდა გრანტები მათ შორის, რომელიც იყო გამოყოფილი დასავლეთიდან ხელისუფლებისთვის, რომელიც საბოლოოდ ისევ და ისევ აისახებოდა ქვეყნის განვითარებაზე და ასევე მუშაობას აჩერებს ბევრი სამოქალაქო ორგანიზაციაც, ერთი მიზეზით მათ არ უნდათ რომ დარეგისტრირდნენ რუსული კანონის შესაბამისად შექმნილ რეესტრში. და ამ პოდკასტების სერიას სწორედ ამიტომ შექმნით, რომ კონკრეტული ადამიანების მაგალითებით გაჩვენოთ თუ როგორ აისახება რუსული კანონის ეფექტი კონკრეტული ორგანიზაციების თუ ადამიანების ცხოვრებაზე, პროფესიულ ცხოვრებაზე მათ შორის და ამიტომაც გვინდა რომ დღეს ვისაუბროთ ბუბუ გვაძაბიასთან ერთად, ბუბუ მიხეილ გვაძაბია, მაგრამ უფრო ბუბუ თი შეგვიძლია რომ მოგმართოთ, ხო? კი, როგორც გაგიხარდებათ. შეხარ ჟურნალისტი, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, 6 წლის განმავლობაში მუშაობდი ნეტგაზეთში, უდასტურებთ აქედან ჩვენს პატივისცემას ნეტგაზეთს. და ეს საკმარის პერიოდი არის იმისთვის, რომ საქართველოს ასე ვთქვათ, ბოლო 6 წლის განმავლობაში მომხდარი ფაქტები გააანალიზო და სიამოვნებით მოგისმენ. აი, როგორ შეიცვალა გარემო ამ 6 წლის განმავლობაში? როგორი იყო შენი პირველი ნაბიჯები ჟურნალისტიკაში? რა დაგახვედრა მაშინ პოლიტიკამ და რა ხდება ახლა? ჩემი პირველი ნაბიჯები ჟურნალისტიკაში ადრე დაიწყო, უფრო ვიდრეს 6 წელიწადი იქნებოდა. პატარა ასაკიდანვე ვიყავი დაინტერესებული და ისე მოხდა, რომ მაესტროს ტევე სკოლა იყო, მგონი ახლა აღარ არის, საკმაოდ კარგი მედია სკოლა წლების წინ, სანამ მაესტროც სამწუხაროდ გახდებოდა ამ პროპაგანდისტული ორგანიზაციის დანამატი, შეიძლება ესე ითქვას, და იმ სკოლიდან მოხდი შემდგომ მაესტროში. 2013 წელი იყო და 2013 წელს დღევანდელთან შედარებით მართლა რადიკალურად განსხვავებული ვითარება იყო ყველა მიმართულებით. ჯერ ეს ერთი, რომ მედიაც უკეთეს მდგომარეობაში იყო, არც ასეთი პოლარიზაცია იყო და ხელისუფლებას არ ჰქონდა მიტაცებული ამდენი ტელეარხი, იმიტომ რომ მას შემდეგ ჩვენ ნახეთ, რომ როგორ შეიცვალა თუნდაც იმედის პოლიტიკა, იმიტომ რომ ბევრ ადამიანს აღარ ახსოვს ბუნებრივად, ნუ იმდენად გადაიფარა ტოქსიკური პროპაგანდისტული ნარატივებით, რომ ბევრ ადამიანს აღარ ახსოვს, რომ აი 2013-14 წლებში იმედს კრიტიკული ხმა ისმოდა, მუშაობდნენ ჟურნალისტები, ხა ნიუსის დონეზე არ მახსოვს კარგად როგორ იყო, მაგრამ მუშაობდნენ ჟურნალისტები, რომლებიც ღია დაკრიტიკებდნენ ხელისუფლებას, ასეთი დროც იყო. და ნუ ახლა რას ვხედავთ? მაესტრო, სადაც მე მუშაობდი და ჩემთვის არაერთი ძვირფასი ადამიანი, ну, вагар мне дамазе мети шорс წავიდე პიროვნულად, დღეს არის ამ პროპაგანდისტული ჰოლდინგის დანამატი იმედის, შემდგომ ნუ რუსთავიორი გვახსოვს და დღეს რუსთავიორის პოლიტიკა მიხედავდი იმისა, რომ პირველი რამდენიმე თვე თუ რა ვიცი ერთი წელი ცდილობდნენ და ამტკიცებინა საზოგადოებისთვის, რომ არა, არ შეცვლილან და გააგრძელებდნენ, თქვათ, ნუ შეინარჩუნებდნენ ობიექტურობას, თუმცა მე ვნახეთ ერთმანეთს მიყოლებით ჩამოშორებული ტელესახეები, განსაკუთრებით ადამიანები, ვინც შედარებით საკმაოდ კრიტიკულები იყვნენ ხელისუფლების მიმართ, ხო? და დღეს გვაქვს ასეთი ვითარება, როცა მართლა როგორ არის, იცით, სულ ვერიდებოდი, არ მინდა პათეტიკურად გამომივიდეს, მაგრამ სულ ვერიდებოდი ხოლმე აი ჩემი კოლეგების კრიტიკას. იმიტომ რომ მაინც რა ვიცი, მივიჩნევდი რომ ხო დღის ბოლოს კოლეგები ვართ, გადაღებებს ვხდებით ერთმანეთს, რაღაცა თბილად ვსაუბრებით, მაგრამ ახლა ჩვენ აი თუნდაც მე მედიის წრეებში ხო ამაზე რომ ვილაპარაკოთ, ნუ ცხოვრობთ რეალობაში, როცა ძალიან მიჭირს საერთო ენის პოვნა რაიმე ფორმით ადამიანებთან, რომლებიც მუშაობენ ამ ორგანიზაციებში. ადამიანებს ძალიან მისმის შენი, იმიტომ რომ იმედში ასევე მუშაობენ ადამიანები რუსთავიორშიც, პირველ ახსეც, რომელიც ძალიან სამწუხაროა, რომ პირდაპირ უკვე მიეკუთვნება ხელისუფლებას. და ადამიანებს ძალიან მისმის შენ, იმიტომ რომ მეც, როდესაც საუბრობ ამ არხებზე, თვალწინ მიდგანან ის ადამიანები, რომელთან ერთადაც მუშაობდი, რომლებისგან ძალიან ბევრ ამას სწავლობდი. მათ შორის მენეჯერულ პოზიციებზე არიან ადამიანები, რომლებმაც მომცეს შესაძლებლობები, რომ შემეკვნა რაიმე ტიპის მედია პროდუქტი და ადამიანურად მათ მიმართ, რა თქმა უნდა, ეს
განცდა მეც მაქვს. თუმცა არის რაღაც ტიპის წითელი ზღვარი, როდესაც აი ალბათ ძალიან ძალიან ვიწრო ხაზი არის სამთავრობო პროპაგანდასა და რუსულ პროპაგანდას შორის. და აი ამ ზღვარს უკვე მგონია რომ ძალიან დემონსტრაციულად გადაცდნენ. აი შე როგორ ხვდები, როგორ აღწერ ამას, რაში ჩანს რომ რუსულ პროპაგანდას ემსახურებიან დღეს სახელისუფლებო არხები? ეგ ტენდენცია, თუნდაც რამდენიმე თვის წინ თუ ჩანდა ძირითადად მთავარ საინფორმაციო გამოშვებებში და დღის გამოშვებები ასე თუ ისე მაინც იყო მშრალი ნიუსი, ახლა აი ეგ პროპაგანდისტული ხაზი ჩანს დილიდან დაღამებამდე. და ეგეც საინტერესო ცვლილებაა, რომელიც შეიძლება ბევრს გამორჩა, მაგრამ ეგრე არის რა. დღეს რაც ხდება, ეს არის, ნუ არ ვიცი, თავიდან ბოლომდე პროპაგანდისტული ხაზი და ეგ ჩანს ყველაფერში. თუნდაც როგორ შეიცვალა ჰუერ საკითხების გაშუქება, რომელიც მანამდე ახსენე, რომ მეც მახსოვს და სულ ვიხსენე. ხო, პირდაპირ თქვა ირაკლი ჩიხრაძის მონოლოგები შეგვიანახოთ 2018 წლის სიუჟეტში 2020 წელს გარშემო გამვითარებული პროცესების დროს როგორ გააშუქეს ეს საკითხი, როგორ აშუქებდნენ საკითხებს, როცა ვთქვა საჯვიდვით მაისოთ ადამიანები გარეთ ვერ გამოდიოდნენ, ეს იყო რაღაცა, ნუ სენსიტიურობისა და ემპათიის ჩანჩქერი. და დღეს ხდება ეს, რომ აი ვიცი რა არის, თუნდაც აი პროპაგანდის ხაზითაც და ყველა მხრივაც რაღაცა აი არ ვიცი ორუელის რეალობის შექმნის ცდილობასთან გვაქვს საქმე, როცა ის რასაც გეუბნებოდნენ გუშინ ხელისუფლების წარმომადგენლები თუ მათთან დაახლოებული ადამიანები, დღეს შეიძლება გითხრან რომ ეს არის ცუდი, ან რაც გუშინ იყო ცუდი დღეს არის კარგი, გუშინდელი მტერი დღევანდელი მოყარია და დღევანდელი ისა რა ქვია, გუშინდელი მოყარია დღევანდელი მტერი. ოღონდ ეს ხდება ისე, რომ არნაირად ახსნის მცდელობაც კი არ აქვთ იმისა, რამ გამოიწვია ამ რიტორიკის შეცვლა. და ნუ თუნდაც აი ქუიარ საკითხებზე რაც ხდება, ხო, ამ სიუჟეტებს რომ ვუყუროთ და მე რა შევადაროთ იმ სიუჟეტებს, რომლებიც რა ვიცი გადის თუნდაც რასია ერთის თუ ზვესდას თუ რა პროპაგანდისტული ხაზი არის ეთერში, ხშირ შემთხვევაში განსხვავებას ვერ ვნახავთ. და ჩვენ გვახსოვს აი საერთოდ უ კონტექსტოდ მოტანილი მაგალითად ეს გელაპის კვლევაზე ქართული ოსნების სათავო ოფისში დასმული კითხვა, რომელიც აი საერთოდ რაშუაშია ამ კონტექსტთან. და მე მთელი პროპაგანდა თუ გახსოვს აიწყო იმაზე, რომ აი თურმე ეს პროპაგანდა მეგობრებო არის რეალური და აგერ ამერიკაში ადამიანები ერთმანეთს მიყოლებით გები და ტრანსგენდერები ხდებიან. და თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? და მე მთელი ეს გასპონსორებული იყო ეს პოსტები, ფული იყო ამაში დახარჯული, ხო? და მაგრამ ეს არის ერთ-ერთი მაგალითი. როგორ შეგხვდება თუნდაც არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობა და მათი ქვეყნის მტრება და მოღალატებად გამოცხადება, კრიტიკული მედიების საქმიანობა, როგორ შეგხვდება სიუჟეტები, რომლებიც კეთდება პოლიტიკურ ოპოზიციაზე, აღარ ვაპარაკობ სიუჟეტებზე, რომლებიც კეთდება მთავრობაზე, სადაც რუმილ კრიტიკაზეა საუბარი, ფაქტობრივად ზღვარი არის წაშლილი. ნუ გეგონება რომ ეს სიუჟეტი მოამზადა, აი რა ვიცი, ნუ კობახიძის თუ არის სიუჟეტი, ირაკლი კობახიძის უახლოესმა მეგობარმა. ხსნის როგორ უყვარს და აი როგორ ისეთი ქვეყნის წინაშე დამსახურებელი ადამიანია. ასე რომ ეს პროპაგანდა ეხლა ჩანს მართლა აი ყველა გადაცემაში, ყველა საათში, პრაიმ ტაიმში, არა პრაიმ ტაიმში და ასე შემდეგ. აი როგორ იყო მოქნილები, რომ იმ ადამიანებს, ვინცაც არ აქვს შესაძლოა სენსიტიურობა ქუიარ ადამიანების მიმართ, აუხსნათ, რომ სინამდვილეში მათი თვითმიზანი არის პოლიტიკური ოპონენტების მონიშნვა, გარკვეული ასე ვთქვათ, მარკირება გარკვეული სიტყვებით და შემდეგ აი ამაზე თავდასხმა და არა მაინდამაინც ის, რომ ისაუბრონ ოჯახურ ღირებულებებზე, რაზეც ასე გამოიდეს ბოლო პერიოდში თავი. არ ვიცი, აი ალბათ კარგი იქნება რომ ყველამ გკითხოთ ჩვენს თავებს. რეალური პრობლემა ეს არის თუ ის, რომ შენ თუ არა შენი მეზობელი შიმშილობს, მისი ბავშვი ამ სართულის თუ არა ქვედა სართულის მეზობელი, იმიტომ რომ ან რამდენ ადამიანზე ვსაუბრობ და რა არის ის კიდევ ის ახსენე ის მომენტი, რომ კატეგორიზება ხდება ადამიანების და რამდენიც არ უნდა ამტკიცოს ხელისუფლება, რომ თუნდაც ეს ჰომოფობიური კანონი ან აგენტების კანონი არავის დისკრედიტაციას არ ემსახურება და არავის დასუსტებას, საპირისპიროს ხედავთ იმ ტაქტიკებში, რომლებსაც იყენებენ თავადა თავენ პროპაგანდისტული ორგანიზაციები. რეალურად ის, რასაც გვიმტკიცებენ, რომ ეს კანონები არავის სტიგმატიზაციას, არავის დასუსტებას არ ემსახურება, მათივე ტაქტიკები აჩვენებს საპირისპიროს აქედანვე, როცა ვთქვათ ეს კანონები ჯერ ადგილზეც არისო, მონიშნვა დაიწყეს ადამიანების. ეს უცხოეთნა ფინანსდება, ეს გეია, ეს ოპოზიციასთან დაახლოებულია, ეს ის არის, ეს ეს არის და
ასე ხდება საზოგადოების დაყოფა. კანონი, რომელზეც ვსაუბრობთ და ჩვენ მას ასეთ ფორმულირებით მოიხსენიებთ, რომ ის აღვივებს ერთი მხრივ ჰომოფობიას და მეორე მხრივ ფართოდ აწესებს ცენზურას, როგორ შეაფერხებს მოზარდების თუნდაც განათლების მხრივ გაზრდას, სოფხედელობის გაზრდას და რატომ არის რეპრესიული ამ კუთხითაც. აი, მაგრამ თუნდაც რამდენ სხვა ყველაფერს თავი დავანებოთ, რამდენ მოზარდს მიეცა შანსი საკუთარი თავის უკეთესი რეალიზების, რიგ პროექტებში მონაწილეობის, საზღვარგარეთ სწავლის, თუნდაც ამ ორგანიზაციების დახმარებით, რომლებიც დღეს არიან მიზანში. თუნდაც განათლების საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციები, ამ ფონდებით, ამ ორგანიზაციებით, რამდენი ადამიანი, რა ვიცი, დადგა გზაზე. მაგალითად, ხომ მოზარდებს სკოლის ასაკის ბავშვები, თქვათ, ბაკალავრის სტუდენტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და თუნდაც ერასმუსის პროგრამა. ერასმუსის პროგრამა, კი. ხო, ანუ აქ არის საუბარი ისეთ ხალგაზრდებზე, რომელთა ოჯახები ვერასდროს ფინანსურად ვერ დაფარავდნენ იმ ხარჯებს, რომ მათი შვილები წასულიყვნენ ევროპაში და მიეღოთ განათლება ევროპული და სწორედ აი ესეთი, ასე ვთქვათ, ევროპული ფონდებით შეძლეს ამ ბავშვებმა, რომ მიეღოთ უფრო უკეთესი განათლება, ვიდრე მათ მისცემდა თუნდაც განათლების სისტემა საქართველოში. და მეორე მხრივ ცენზურა, რომელიც დაკანონდა. აღარანაირად მომავალში, მე მგონი ამაზე საუბარი აღარ ღირს, ცენზურა დაკანონდა და ის უფრო შორს წავა, თუ დროზე არ შეჩერდა, არ შევაჩერეთ, იმიტომ რომ აი სულ ამას ვამბობ და არაფერი არ არის ამაში ახალი, რომ ტყუილად არღელავენ, ტყუილად აიგნორებენ ადამიანები აი ამ ჰომოფობიურ კანონს, მხოლოდ იმიტომ, რომ მათ არ აინტერესებს ქვეარ ადამიანების ბედი. კარგი, არ გაინტერესებს ქვეარ ადამიანების ბედი, ხო? კარგი. ცუდია, მაგრამ კარგი. ცენზურა რაიმე ფორმით ერთხელ თუ დაკანონდა, ის მერე მხოლოდ და მხოლოდ წავა შორს და დღეს თუ ქვეარები არიან სამიზნეები. ხვალ, რა ვიცი, შეიძლება იყოს ქალები, არ ვიცი, რომელი პროფესიის ადამიანები, ექიმები, რა ვიცი, პროფესორები, რა ვიცი, პროფკავშირების წარმომადგენლები, ყველა, იმიტომ რომ რეალურად ამით იწება და როცა სახელმწიფო ხედავს და ბევრი ქვეყნის მაგალითზე ვნახეთ, რაღაც შორს წავიდეთ, აგერ ჩვენი ჩრდილოელი მეზობლის მაგალითზე, რომ სახელმწიფო თუ ხედავს, რომ ნიშნულოვანი დაბრკოლები არ ხდება ამ გზაზე, ის მიდის უფრო და უფრო შორს და ხვალ ვინ იქნება შემდეგი, ეგ არავინ არ იცის. ასე რომ ის რომ მაგალითად აი მახსოვს კანონი რომ მიიღეს მე-15 ჰომოფობიური ცენზურის დამწესებელი კანონი და პარლამენტის უკან 10 ადამიანი იდგა პლაკატებით და რაც იმ პლაკატებზე ეწერა, ხო? რომ ეს არის ცენზურა, ეს არის ფაშიზმი. 10 კი არა, 1000 ჯერ და კიდევ მეტჯერ რაც შეეხება, თუ დავუშვით იმის გაგრძელება, რაც ახლა ხდება. ძალიან სიმბოლური იყო, რომ დედები იყვნენ მათ შორის იმ აქციაზე. კიდე რაც დავფიქრდით ჩვენი საუბრის დროს, რომ ეს კანონები ერთი მხრივ ემსახურება იმასაც, რომ უხორხულობის განცდა დანერგონ მათ შორის მედიაში, რომ მედიამ ხმამაღლა ისაუბროს LGBT ადამიანებზე, როგორც ამ საზოგადოების ერთ-ერთ ყველაზე უფრო ჩაგრულ ჯგუფზე. და არა, რა ვისაუბრებთ ამაზე, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ პრობლემები უნდა მოაგვაროს სახელმწიფომ პრინციპით, ესე ვთქვათ, ნოლიდან ზევით, ან მოდი ესე ვთქვათ, ყველაზე უფრო ჩაგრულ ჯგუფებს, როდესაც შენ ეხმარები გარემოს გაუმჯობესებაში, როდესაც იღებ ისეთ კანონებს, რომელიც მიმართული არის სწორედ ყველაზე უფრო დაუცველი ჩაგრული ჯგუფების გარემოს გასაუმჯობესებლად, შენ ამით არსებითად აუმჯობესებ გარემოს ქვეყანაში და ამის აპირისპიროს, როდესაც ხედავთ, ჩვენ ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ და ეს კანონები ჩვენ ვერ დაგვაკომპლექსებს, რომ ვისაუბროთ სწორედ თუნდაც ქვეარ ადამიანების პრობლემებზე და აბოვიზე ვისაუბროთ მედიამ ამ ადამიანებსა და სხვა დაუცველ ჯგუფებზე თუ არ ვისაუბრებთ. ანუ როგორი ტიპის საზოგადოება უნდა შევქმნათ, სადაც ჩვენ უღლუებელ ყოფთ ყველაზე უფრო თუნდაც ეკონომიკურად, სოციალურად ან პოლიტიკურად რეპრესირებულ ადამიანებს. ეს არ გამოვა, ხო? კი, ხო. მიზანი ნამდვილად ეგ არის და ჩანს შეუერაღებელ თვალითაც, მაგრამ ნამდვილად არ გამოვა იმ და ძალიან მინდა რომ არ გამოვიდეს, იმიტომ რომ ეს რაც ნახეთ, აი ეს ძალიან საშიშია. როცა ვთქვათ,
ერთი რომ ცენზურა დაკარონ და მეორე საზოგადოების ერთი მთლიანი სეგმენტი ფაქტობრივად ხელისუფლებამ უთხრა რომ აგწალო. კი, ზუსტად. ის რასაც აქამდე აკეთებდნენ მარგინალიზებული ჰომოფობიური ჯგუფები პარლამენტმა, საპარლამენტო უმრავლესობამ დააკანონა და ახლა უკვე ამას გააკეთებს სახელმწიფო. და არ არის აუცილებელი მაინც და მაინც რომ ხელკეტით გამოგეკიდოს პოლიციელი, თუმც არც უმოგისობა. არც უმოგისობა ნამდვილად, ხო? იმიტომ რომ მაგაცა მე შენ გამოგდევნი, არ ვიცი, ყოველდღიური ცხოვრებიდან, კინოდან, წიგნებიდან, ქუჩიდან, ეს ის რომ აი რაღაცა შეკრებები აკრძალულია, შეკრებები და დემონსტრაციები, რომლებიც ემსახურება რაც აბსურდული ჩანაწერია, ვთქვათ, განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის და გენდერული იდენტობის პროპაგანდას. და ამას შეიძლება ნებისმიერი რაღაც იგულისხმებოდეს. ნებისმიერი პლაკატების გამო დაჭერა ხომ აღარ გვიკურს, ხომ ნახეთ, თუნდაც შარშანაც მოხდა და სარელი ფურცლებით დაჭერა. სხვათაშორის, ხო, აი ეგ იყო, მე მგონი, ერთ-ერთი ყველაზე შავი დღე ჩვენ ქვეყნის უახლოს წარსულში რამდენი რაღაც გვინახავს, მაგრამ ის რაც მაშინ მოხდა, რომ ადამიანებს ერთმანეთს მიყოლებით იჭერდნენ არამხოლოდ პოსტერების შინაარსების, არამედ ცარიელი ფურცლების გამო. აჰა. სა თუ არა რუსეთში ხდება ეგ, ხო? აა ეგ ახლა უკვე არის დაკანონებული. ახლა რა ვიცი, ნებისმიერი პოსტერი, ნებისმიერი, არ ვიცი, თუნდაც ჩაცმულობა აქციაზე, ნებისმიერი დროშა შეიძლება იყოს ახფული, როგორც, არ ვიცი, რაღაცის პროპაგანდა. კიდევ ერთხელ ვამბობ, თქვათ ამ ორი კანონით დაიწყო რუსეთში ყველაფერი. და დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ნებისმიერი Facebook პოსტის გამო, Telegram-ზე გამოქვეყნებული პოსტის გამო შეიძლება დააკავონ ადამიანი, დააჯარიმონ. ამიტომ ამბობ, რომ არავისგან არ არის შორს ეს კანონები დღეს, კი შეიძლება ჯერაც საზოგადოების სეგმენტს გულწრფელად გონია, რომ შეიძლება ადარდებდეს, რაც ხდება, მაგრამ ფიქრობდეს, რომ ნუ ახლა მე ეს როგორ მეხება, მაგრამ მხოლოდ შორს წავა ეს ამბავი და ხვალ თუნდაც იმ უწყლობის გამო, რაზეც გადაცემამდე ვსაუბრობდით, რომ ეს უწყლობის საკითხზე გამოქვეყნებული პოსტის გამო შეგექმნას პრობლემა, რომ ანუ რა გამოდის, ვის აკრიტიკებს სახელმწიფოს? არაპატრიოტულ ქმედებას აქვს ადგილი შენი მხრიდან? მინდა რომ მოგვიყვე, როდესაც შენ აშუქებდი რუსული კანონის ინიცირებით გამოწვეულ პროცესებს, მათ შორის პროტესტ, ჟურნალისტების პროტესტს, ეს იყო პარლამენტში და პარლამენტის გარეთ მიმდინარე მოვლენებსაც, როდესაც შენ ხელი შეგეშალა შენ ჟურნალისტურ საქმიანობაში, ამ დღის შესახებ მოგვიყვე, ასევე მინდა რომ გავიხსენოთ, რომ ამ პერიოდში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ ონლაინ მედიას არ მისცა შესაძლებლობა, რომ შესულიყო და გაეშუქებინა ახალი ამბები პარლამენტიდან. ამისას, თქო, პრეცედენტის მე მგონი პირველად ვნახეთ, ხო, საქართველოში. და შემდეგ ის დღე, როდესაც ასევე უშუალოდ რუსული კანონის გამოწვეული პროტესტის დარბევის დღეებში შენ თავადაც მოხვდა პირდაპირ მნიშვნელობით მაგ დღეებზე, მე და რო ვისაუბროთ. მახსოვს, რომ პირველი აქცია, რაც იყო, ეს იყო იმ ოთახთან, სადაც ერთ-ერთი საკომიტეტო მოსმენა იმართებოდა ამ კანონის, ჯერ კიდევ მაშინ კანონ პროექტის 2023 წელს საუბარია, რუსული კანონის მიღების პირველი მცდელობა იყო და ალბათ 15-მა ჟურნალისტმა გააპროტესტა თეგამბავი პლაკატებით. და მაგ დღიდან ორი კვირის შემდეგ უკვე ათობით ათასი ადამიანი იდგა ქუჩაში. და მაგას ყოველთვის ვიხსენებ ხოლმე ესე იმედის მაგალითად, რომ კრიტიკულ მომენტებში ადამიანები, საზოგადოება იღვიძებს და არსებობს ითელი ხაზები, რომლებსაც ვერც ერთი მთავრობა ასე მარტივად ვერ გადალახავს. Ну, машин ხო ეგ იყო, რომ ესე იგი მახსოვს, ეს იყო მგონი 2 მარტი, ერთ-ერთი მოსმენის შემდეგ, როცა ქუჩის პირველი პროტესტი ვიხილეთ, არა ვთქვათ ჟურნალისტების, ვთქვათ პარლამენტის შიგნით და ასე შემდეგ. 2 მარტს იყო უკვე მივიღეთ მოცემულობა, როცა პარლამენტის შიგნით განვითარებული პროცესების ფონზეც, როცა ჟურნალისტებს ეძალავებოდნენ, ოთახში არ უშვებდნენ, იქ სადაც ახლა მიმდინარეობდა, ნუ სრულიად რა ვიცი, სამართლისმცინო პროცესები მიმდინარეობდა და მანამდე ჩხრეკდნენ, სულად იყო ასეთი, რომ ონლაინ მედიის ბევრი ჟურნალისტი საერთოდ არ უშვებდნენ, მაგრამ თუ იმეს უშვებდნენ, ამას აღარ ჩხრეკდნენ, არა იმიტომ, რომ ამ კანონსაცინა აღმდე გონივთი ხო არ შეგაქვს, არა უბრალოდ ქაღალდი ხო არ შეგქონდა, რომელზეც ეწერებოდა არა რუსულ კანონს. კი ბატონო, კი ჩხრეკდნენ, მახსოვს დამატებებინეს კიდევაც ეგრე ჩემ პლაკატი. ხო, მე რა გამოდი უთხარი, რომ მინდა მეთქი იქ იქ რამე წერა მეთქი პლაკატზე, რაღაც ნომერი მქონდა მიწერილი, სად არის მეთქი ეს ფუცელი, ნუ და ის კატეგდებული კონდა.
ხოდა ეგეთ დღეები იყო, როცა ხო რამდენიმე აქცია გამართეთ ჟურნალისტებმა პარლამენტის შიგნით, აი ქუჩის პირველი აქცია რომ გამართა 2 მარტს. მაშინ მახსოვს მივხვდი რომ რაღაც დიდი დაიწყებოდა. და მაგ კანონს ადამიანები ეგრე მარტივად არ გავატარებდით, იმიტომ რომ იქ დავინახე ჩემთვის სრულად უცხო სახეები, არა თქვათ ის აქტივისტები, რომლებიც 27-ე ქუჩაში დგანან, დავინახე ჩემი და ჩემზე უმცროსი ბევრად ადამიანები, რომლებიც მე ერთ-ერთ გამწავზალად იქცნენ აქ პროტესტი. სხვა ადამიანები, რომლებიც მოვიდნენ, აი დაუგეგმავად სპონტანურად, როცა ნახეს რა ხდებოდა შიგნით. და ეგ დღე იყო ზუსტად თუ სწორად მახსოვს, როცა პარლამენტის ეზოში აღმოჩნდი, იმიტომ რომ პარლამენტის კორესპონდენტი არ ვარ, უბრალოდ მაშინ ესე გვიწევდა იქ რა ვიცი პროტესტის მუშაობაც და რაღაც ისე მოხდა რომ პარლამენტიდან გასვლა მინდოდა და აღმოჩნდი პარლამენტის ეზოში. და პარლამენტის ეზოში რომ აღმოჩნდი, იქ დავინახე ჩემი კოლეგები, თამუნა გეგიძე და ვახო ქარელი. და საინტერესო ის არის რომ წინა დღე თქონდა აღებული პარლამენტის აკრედიტაცია, რომ თქვა ბიუროკრატიული ბარიერები ნაკლებად ქონოდა დარეკვების წინასწარი შეთანხმებების გარეშე პრესა მსახურთან და აკრედიტაცია რომელიც შეგვიძლია პარლამენტში შეხვიდე რა ვიცი როცა გინდა ხო და რამდენიმე წუთში პარლამენტის დაცვა მოაპელაციოდ მიუხედავად იმისა რომ მე აკრედიტაცია ვაჩვენე რომელზეც ძლიერი დოკუმენტის პარლამენტის შემთხვევაში აღარ არსებობს და ვიცი თამუნამ საშვი ვახომ უთხრა რომ ზემო კონდა საშუალო ჩამოეტანა, გამოგვათრიეს შენობიდან ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე, ვის რას უშლიდით, იქ თქომით, ну არაფერი. და ხო, რამდენიმე დღეში იყო, მე უკვე ეს აი ზუსტად პირველი დიდი აქცია, როცა თქვეს რომ ამ კანონს ну იმ დღეს აღარ განიხილავდნენ და ამ ადამიანების მცირე აქცია რომ დაიშალა, მე თქვეს რომ არა არ მოდი ახლა განვიხილოთ და მახსოვს აი გაბრაზებული ადამიანები როგორ ბრუნდებოდნენ პარლამენტის უკან რომ ათა ვისატყუებთ რა ვისაყენებთ ამ შეურაცხყოფას და უცებ გაივსო მე პარლამენტის უკანა მხარე და მე იმდენი ადამიანი მოვიდა უკვე რომ წინ და იქ წინაც გადაივსო და ეგ იყო და მე იყო უკვე მეორე დღის დიდი აქცია და ასევე მეორე დარბევა როცა ერთ-ერთი იმ მომენტში როცა თქვა გაზი გაუშვეს და ვცდილობდი პარლამენტის იმ ნაწილის თქვა რუსთაველის გამზირის აი პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიის დატოვებას სადაც თქვა გაზის დიდი კონცენტრაცია იყო რომ ჩავდიოდი მიწისქვეშა გასასვლელის კიბეებს და პირველ სკოლასთან და იქ წამომეწია ერთის პეტრაზმელი და ვაჩვენა ჩემი პრესკარტა რომელიც იმ დროს გულზე მეკიდა და აი ზუსტად იმ დროს რა პრესა ვარ და ვაჩვენა ჩემი ეს პრესკარტა აი ზუსტად მაშინ მახსოვს რომ თელი ძალი ჩამარტყა წიხლი რომელიც ეს მომენტი მაშინ ვერ გადავიღე და ძალიან ნანობდი მე ამას და სულ ამბობდი რომ მეთქი აი ამ თქვათ კი რა მიყო თქვათ ძალადობა ამ რაოდენობის გაზი ადამიანების დევნა მაგრამ ასეთი რაღაცა პირდაპირი ფიზიკური ძალადობის კადრი იმ აქციებიდან მაინც ნაკლებად იყო და მეთქი აი იქნება რამდენი რაღაც შეცვალა ამ კადრს და მე ვნახეთ უკვე რუსული კანონის მეორე ტალღა სადაც ადამიანებს დეფორმირებული ჰქონდათ სახეებიც ამისგან კადრებიც იყო და არაფერი არ შეცვლილა ასე რომ მე მაგაზე ფიქრი შევწყვიტე. ასე რომ ხო, კი, აი ეს პირველი ტალღა რომ გავიხსენოთ ამ აქციების, ეს იყო მართლა უდიდესი იმედის წყარო ალბათ ყველასთვის, რომ რეალურად ადამიანებს იმ შემთხვევაში თუ გაერთიანდებიან, რაღაცის შეცვლა შეუძლიათ. იმიტომ რომ აი ბოლო წლებში განსაკუთრებით ხო რაღაცა ძალიან ბევრი ადამიანს ჩემს გარშემო ნიჰილისტები იყვნენ გადავარდნილები და დაკარგული ხოლმე იმის იმედი რომ თქვათ ადამიანების პირდაპირ მოქმედებამ ქუჩიდან რაღაც შეიძლება შეცვალოს და მაშინ ეს მოხდა რეალურად ხო რომ ურდღიანი ინტენსიური პროტესტის შემდეგ გაიწვიეს ეს კანონი ეს ხო პროტესტის შედეგი იყო მაგრამ მე ვნახეთ ეს მეორე ტალღა გაცილებით ძალადობრივი გაცილებით კონფრონტაციული და უკომპრომისო ხელისუფლების მხრიდან და დღეს ვართ აქ ხო როცა ხო არ უცხ რა იქნება და უარესი ვერსიით იმ კანონის რაც კიდე მაშინ იყო მიუხედავად იმისა რომ ფორმალურად სახელი შეუცვალეს რასაც არც ინარს შეუცვლია და არც ის კვეთება ხო. განწყობებს რომ საუბროთ და ოპტიმიზმს შეიძლება გვიბრუნებდეს იმის გახსენებაც, რომ ის ადამიანები ისევ ამ ქვეყანაში ცხოვრობენ, ვინც მაშინ ქუჩაში გამოვიდნენ, ხო? ეს არ იყო მხოლოდ ამ მხოლოდ რაღაც ცალკეული პროფესიული ჯგუფები, ხო? ან სამოქალაქო აქტივისტები, რომლებშიც უფრო მაღალი არის ეს პროტესტის გამოხატვის მუხტი.
ჩვენ მაშინ რა ვნახეთ ხო? ვნახეთ რომ თითქოს აღარ დარჩა უნივერსიტეტი, საიდანაც არ გამოვიდნენ სტუდენტები გარეთ. და ესენი ხო არ გამოსულა შემთხვევით, ანუ მათ გააზრებული რამდენადაც მაშინ ქონდათ გააზრებული, დღესაც გააზრებული აქვთ ეს საფრთხები, უბრალოდ ახლა სამიზნე აღარ არის პროტესტის გამოსახატად ქუჩა, ახლა არის პროტესტის დასაფიქსირებლად უკვე საარჩევნო ყუთი და პირველი შანსი აქვთ განსაკუთრებით ახალთაობას, რომ პირველივე არჩევანზე შეცვალონ ყველაზე უფრო დიდი რამ, რაც შეიძლება მოქალაქემ ასე ვთქვათ შეცვალოს, ქვეყნის გასწორონ ქვეყნის საგარეო კურსი. ხო, აი რა მხელ ძალაუფლება არის, მინდა რომ დაფიქსდნენ ამაზე და ძამშურს, რომ როდესაც შეგიძლია პირველად წახვიდე არჩევნებზე და აი ამ ხელამ მიზანი გქონდეს, რომ ჩაო ხელი და გაასწორო საგარეო ვექტორი შენი და ქვეყნის განვითარებისთვის. ზუსტად მასეა, ზუსტად. და აი რომ თქვი რომ ეს ადამიანები დღესაც აქ არიან, მე კი და ნახეთ რუსული კანონის მეორე ტალღის დროს, ხო, როცა არ ვიცი, მე ბოდიში თუ არასწორად ვამბობ, მაგრამ მე მგონი რომ დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ ამ მასშტაბის საპროტესტო მოძრაობა პერიოდით და რაოდენობით ერთად, მე მგონი რომ ერთ-ერთი უდიდესი იყო თუ არა უდიდესი. რუსულ კანონზე საუბრისას შენთან საუბარი არის საინტერესო ჩემთვის იმითაც, რომ აი ხა მოგს გახსნელი, ეს მედია აპრილზე არის გამოქვეყნებული შენი სტატია თემი ბრძოლა და ცვლილება, აქ არის საუბარი თოზუ გოლმა მედლის, ეს არის ფემინისტი აქტივისტი, მის შესახებ არის და მის მაგალითზე არის აი ამ ეფექტზე, ხო, რუსული კანონის ეფექტზე ხელშესახები ისტორია. მოგვიყევი ამ სტატიის შესახებ, აი სწორედ თოზუს როგორც ერთი კონკრეტული ადამიანის სახით თელია ეს როგორ აისახება ამ კანონის ეფექტი იმ საქმიანობაზე, რასაც ის თავის თემში მანამდე ეწეოდა და დღეს როგორი დაბრკოლებებია შექმნილი. კი. კი, აუცილებლად, ხო, მედია აპრილზე შეხოთაშორის ორი ინტერვიუ გამოიქვეყნა ამ თემაზე, ერთი თოზუსთან და მეორე მიხეილ ასგლიანთან, რომელიც არის იეზიდი აქტივისტი. და ზუსტად ამავე საკითხს ეხებოდა. აი, თოზუს შემთხვევას რაც ეხება კონკრეტულად, ხო, ვინ არის და რასაკეთებს თოზუ? თოზუ არის ადამიანი, რომელიც თავის თემში, რომელიც თავის თემში დაიწყო ხმამაღლა ისეთ საკითხებზე საუბარი ძალიან ხისტად და კრიტიკულად, რაზეც ბევრი იქამდე არ ლაპარაკობდა და ჩაება საქმიანობაში, რომელმაც ადამიანების უსაფრთხოება და სიცოცხლე გადაარჩინა. ხა აი ორგანიზაცია რომელთანაც თავზე თანამშრომლობს მაგალითად, ხო, საფარი, რომელმაც აი არერთ ხელყავს ხელიდან გამოწიწკნილი ძალადობის მსხვერპლი ქალები, მოტაცებული გოგოები, ქალები, რომლებიც დაპატიმრებულები იყვნენ იმის, თქვათ, იმის გამო, რომ თავი დაიცვეს, თქვათ, ძალადობის დროს, ხომ? და მოძალადის სიკვდილით დამთავრდა ეს ამბავი. და თოზუ არის რეალურად ადამიანი, რომელიც აი ამდამს გავსი ორგანიზაციების დახმარებით და ფონდების დახმარებით აკეთებს ამ საქმეს. ანუ გარემოს ხდის უფრო ჯანსაღს და უფრო უსაფრთხოს, უფრო ჯანსაღს ქალებისთვისაც და ასევე მეორე საკითხი, რაც არის რისთვისაც თოზუ იბრძვის, არის ადგილობრივი აი ეს ინფრასტრუქტურული პრობლემები, თუნდაც რაც მის სოფელსა და რეგიონში, ხიდი, სკოლა, საბავშვო ბაღი, ის რაც ყველა ადამიანის ცხოვრებაზე ისახება, ამას ხომ ვერავინ არ გადაგწევა. ამას ხომ რასაც თოზუ აკეთებს და რასაც ის ახმარს თავის რესურსს ამ პრობლემებს, ხომ ვერავინ ვერ გაექცევა, რაც არ უნდა თავი მოიტყუოს და თქვას, რომ ესა თუ ის კანონი მას არ ეხება. და როდესაც საუბრობთ თოზუზე, ამ დროს საუბრობთ ყველა იმ აქტივისტზე, რომლებიც არ მხოლოდ თბილისში, საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში არიან სწორედ ხიდი ხელისუფლებასა და მოსახლეობას შორის, რომ ხომ? ხო, ანუ მათ ხმას კიდე უფრო მეტ, ასე ვთქვათ, უფრო ხმამაღლა წარადგენენ აი ამ პრობლემებს და მუშაობენ ამ კონკრეტული პრობლემების აღმოფხვრაზე. ხო, ანუ საზოგადოებრივ სიკეთეს ქმნიან ეს ადამიანები თავიანთი არსით. კი, და რუსული კანონით ჩვენ ვიღებთ რეალობას, როცა ერთი მხრივ შეიძლება მუშაობის გაგრძელება ვეღარ შეძლონ იმ ორგანიზაციებმა, თუნდაც რომლებთანაც თოზუ თანამშრომლობს, რომ უკეთესი გახადოს თავის თემის ცხოვრება, იმ მედიებმა, რომლებიც ამ ფაქტებს აშუქებენ და ფართო საზოგადოებრივ და მიაქვს და ხელისუფლებას ხშირად
ფართო მედია გაშუქების და საზოგადოების მასობრივი უკმაყოფილების შემდეგ არის ხოლმე იძულებული რომ ჩაერთოს და რაღაც გააკეთოს, რის გაკეთებაც მანამდე შეიძლება, მაგრამ არ აკეთებდა, იმიტომ რომ არავინ ამაზე ალაპარაკობს და რატომ შეუწუხო თავი. და ბოლოს შესაძლოა მუშაობის გაგრძელება ვეღარ შეძლონ ინდივიდებმა, აქტივისტებმა, როგორც ეს რუსეთში მოხდა, ხო, დაიწყო ორგანიზაციები და დამთავრდა გრძელდება ფიზიკური პირები. იგივე თოზ შემთხვევაში, რას ხედავთ, რომ ეს ადამიანი და მის სახით ბევრი სხვადასხვა აქტივისტი, ხო, სწორედაც რომ მოზარდების კეთილდღეობას უზრუნველყოფს თავისი მუშაობით და რა ის კანონი, რომელიც ხელისუფლებამ მესამე მოსმენით 17 სექტემბერს მიიღო. აქ რას გულისხმობ, ვინც კარგად შესაძლოა ვერ ხვდებოდეს, რაზე ვსაუბრობთ, რომ სწორედ ის მავნე პრაქტიკები, რომელსაც აი რაღაც სოციალური პრაქტიკები იყო, რომ მე რა მოხდა, თუ არასრულწლოვან გოგოს მოიტაცებენ. რაღაც ცოლად მოყვანის მიზნით, ან სიგიჟეა. სიგიჟეა, რომ შე რო წარმოიდგინო, შენ ყავს შვილი, ან რა მნიშვნელობა აქვს ამის წარმოდგენას, უბრალოდ წარმოიდგინოთ, რომ ნორმალიზებული იყო და არა მხოლოდ თქვა ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ საზოგადოებებში საქართველოს ტერიტორიაზე ნორმალიზებული იყო, თუ კი მოიტაცებდნენ არასრულწლოვან გოგოს. და ამის საწინააღმდეგოდ იყო მიმართული სწორედაც ბევრი აქტივობა, თუნდაც ასეთი აქტივისტების, ხო, და ეს პრაქტიკები გადაწყდა მერე, ანუ მიიღო ამან ასე უფრო სამართალდამცავების მხრიდანაც უფრო მეტი ყურადღება მოყვა ამას, მოყვა თქვა კონკრეტული შემთხვევები, როდესაც დაისაჯნენ ის ადამიანები, რომლებსაც თითქოს არ იყო ეს დანაშაული, რომ გოგო მოიტაცებინა, და აი მეგობრებო, ეს აქტივობები აჯანსაღებს სინამდვილეში ახალგაზრდებების გარემოს და არა ის კანონი, რომელიც ამ ადამიანებს მათ შორის დაუშლის ისეთ ტიპის განათლების მიღებას, რომ შემდეგ სხვები დაიცვან საფრთხეების. ზუსტად ასეა, და თან რა არის კიდევ ის, თაი თუნდაც ერთი გოგოების მოიტაცება ის ნარატივი, რომ ოჯახში ძალადობა შეიძლება მეზობლის საქმე არ იყოს, იმიტომ რომ მას რა ესაქმება ეგ და ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს და მსგავსი ტაბუები და მავნე პრაქტიკები ვისი საქმიანობის შედეგად გადაწყდა? ანუ ჩემი აზრით, სახელმწიფოზე მეტი წილი სწორედ ამ ორგანიზაციებს, მათ წარმომადგენლებს, საქმიანობებს ხშირად იმ თოქშოებში მიდიოდნენ, სადაც შეიძლება დიდად არეკომფორტულებოდათ მისვლა, მაგრამ იცოდნენ, რომ მასობრივად გავიდოდნენ დიდ აუდიტორიაზე ადამიანები, რომლებიც ამაზე ლაპარაკობენ წლებია, და ამან შედეგი მართლა გამოიღო და ეხა ესეც იკარგება. ანუ ამ კანონით და ამ კანონებით და ამ პოლიტიკით, რაც ახლა გვაქვს, ძალიან ბევრი რაღაც იკარგება, რომელთაგან ყველა თუ არა, ნაწილი ან ერთი მაინც ეხება ყველა ადამიანს, ვინც ამ ქვეყანაში ცხოვრობს. და თან აი თოზუს შემთხვევა, თუ მაქვს რომ ამ თემამ საკეთე კიდე ერთი ორი სიტყვა თქვა, აი თოზუს და მიხეილის შემთხვევა, ხო, მერტი არის ეთნიკურად აზერბაიჯანელი აქტივისტი, ფემინისტი, და მიხეილი არის იეზიდი აქტივისტი. ორივე მათგანმა აღნიშნა ჩვენთან ინტერვიუში აი ცალკე აი ამ სათემო ორგანიზაციების და ორგანიზაციების და ეთნიკურ უმცირესობებს როგორ ურტყამს ეს კანონი, რომ ამ ადამიანებს აი ეს უცხოს და უცხოძალის სტიგმის გადასატეხად ბრძოლა ისედაც დასჭირდათ თავიანთი იდენტობების გამო. ეს იქნება, რა ვიცი, ეთნიკურად აზერბაიჯანელი თუ იეზიდი თუ არ ვიცი ეთნიკურად სომხი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ხო? და ორივე მათგანმა ახსენა, რომ თქვათ იქამდე თუ რა ვიცი ესეთი ვიღაც ადამიანები და გარკვეული სიძულვილის ჯგუფები და არამარტო ჯგუფები მუდმივად მიუთითებდნენ იმაზე, რომ შენ ხარ უცხო და შენ ხარ თქვათ უცხო ძალის წარმომადგენელი და თუ არ მოგწონს შენს ქვეყანაში წადი და ასე შემდეგ, და აი წლებით ბრძოლის შედეგად თითქოს რაღაცა ეს მიდგომაც ცოტათი მაინც ხომ შეიცვალა. და ეს კანონი ზუსტად ამ სულისკვეთებას ატარებს, ანუ ამ უცხო სტიგმას, აი ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების და სათემო ორგანიზაციების შემთხვევაში ეგ პრობლემაც არის, რომ ურმაგად ურტყამს მათ, რომ ერთი, რომ თქვათ ის, რომ იმ საქმიანობის გაგრძელება შეიძლება ვეღარ შეძლონ, რაც ახლა აკეთებენ, და მეორე აი ეს უცხოს და რა ვიცი უცხო ძალის წარმომადგენლის და არაჩვენიანის ასე ვთქვათ ხო სტიგმას აძლიერებს კიდევ უფრო. ანუ ეს კიდევ ურმაგი და სამაგი დარტყმაა.
აი ხიძზე რო ლაპარაკობდით სამოქალაქო ორგანიზაციების როლის დახასიათებას, რომ ისინი არიან ხიდი სწორედ აი მოქალაქეებსა და სახელმწიფოს შორის, და რა ასევე რა კიდევ საუბრობდით ეთნიკურ უმცირესობებზე, გამახსენ და ასეთივე შემთხვევები, როგორ ეხმარებიან სწორედ ადგილობრივი სამოქალაქო აქტივისტები სხვადასხვა სერვისის მიწოდებაში ადამიანებს, აი მათ შორის აი წარმოვიდგინოთ, როგორ რთული არის, რომ არავინ არ ვართ დაზღვეული, რომ რაღაც ეტაპზე დაგჭირდეს სასამართლოსთვის მიმართვა, ხო? ან სამართალდამცავ უწყებებთან ურთიერთობა მოგვიწიოს. ეხლა წარმოვიდგინე, რომ ქართულ ენას ფლობ და ისედაც როგორი რთულია ეს, ხო? იმიტომ რომ არ გავს იურიდიული განათლება და იურიდიული განათლება ძალიან მნიშვნელოვანი არის სამართლებრივი დავის დროს და მე კიდე როდესაც ამასთან ერთად და იმისთვის რომ იურისტი აიყვანო, ვიცით რომ ძალიან ასე ვთქვათ, ბევრი ფული გჭირდება, ნუ წარმართო ეს პროცესი, დავის პროცესი და წარმოიდგინეთ რომ არ გაქვთ ამ დროს სრულყოფილი ცოდნა ქართული ენის და როგორც საზო წარკვეთილ მდგომარეობაში შეიძლება იყოს ასეთ დროს მოქალაქე, ხო? და მახსენდება არაერთი ასე ვთქვათ, არასამთავრობო ორგანიზაცია, რომლებიც ეთნიკურ უმცირესობებს ეხმარებოდნენ, მათ შორის სამართალდამცავებთან ურთიერთობაში, მათ შორის ასე ვთქვათ, სასამართლოსთან ურთიერთობაში და აი ეს ადამიანები, რომლებიც მუშაობა სწორედაც ჩვენი თანამოქალაქეები, საქართველოს მოქალაქეებზე გვაქვს საუბარი, ხო, ანუ მათ დასახმარებლად იყო მიმართული, ახლა რაღაცნაირად სახელდება როგორც უცხო ძალის გამტარად. ანუ რა ლოგიკა შეიძლება ხო დავინახოთ ამაში? არანაირი, რა ვიცი, მე მგონია რომ ეხლა რა რეალობაში ცხოვრობთ, რასაც ხელისუფლება აკეთებს, რაციონალიზმის ლოგიკის ჩარჩოში ვეღარ განხილავთ. იმიტომ რომ კარგახანია გასცდა და დროს დავკარგავთ რაციონალური და ლოგიკური საფუძვლების ძიებაში. არაფერს არ ექომდებარება, თუმცა ახლა რაც შენახსენე, რომელ ლოგიკას ან რაციონალიზმს ექომდებარება, ეგრომ ადამიანები რეალურად რომლებიც საქმეს აკეთებენ, სასიკეთო საქმეს, ყველასთვის, ყველა ხეირობს ამით. მიდიხარ დავნებები რომ არა, აღარ გააკეთებ ამ საქმეს. მიხედავდი იმისა რომ არავინ ამით აზარალდება, ყველა ხეირობს, ხო? და რამდენი პროფილის ორგანიზაცია არის ასეთი, ვიღაც თქვათ აი ეს რაც ახსენე, ეს მენუბრიუ ბარიერის საკითხი იქნება, ქალთა საკითხი, ბავშვთა საკითხი, ინფრასტრუქტურული საკითხები, ამ თემაზე მომუშავე სოფლად, ქალაქად, რამდენი განათლება არის, ანუ ამ სიტყვების მიღმა ხო ბევრი შრომა და შინაარსებია კონკრეტული, ხო, რაღაც ცვლებებია, რომელიც სწორედ აი ამ საქმიანობების შედეგად მოვიდა. ცვლების შრომა, კი, თუნდაც აი მასშტაბებზე ხა სულ არის ხოლმე ამაზე საუბარი, როცა ეს პროსახელისუფლებო აქტივობები იგეგმება, რომ როგორ იყენებენ მასშტაბებლების რესურსს. რამდენ მასშტაბებს მიეცა იმის შანსი, რომ კომპეტენცია აემაღლებინა, საზღვარგარეთ წასულიყო, რასაც თავისი წირი ხელფასით ვერასდროს ვერ შეძლებდა, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე დაუფასებელი პროფესიაა საქართველოს მასშტაბებლობა. და რამდენი პროფესია შეიძლება ჩამოთვალოთ კიდევ, რომელშიც მომუშავე ადამიანებსაც უნიკალური და ხშირად, რა ვიცი, აი გარდამტეხი შანსები მიეცათ ზუსტად ამ სიკეთეების მეშვეობით, რაც არის დღეს და რაც შეიძლება დაიკარგოს. და არ ვიცი, ალბათ, ხო, რაც უფრო მეტი ადამიანი გაიაზრებს განსაკუთრებით 26 ოქტომბერს, რომ ასე თუ ისე, ადრე თუ გვიან, პირდაპირ თუ რიბი ფორმით, რაც ახლა ხდება, მათაც ეხება და ყველას ქვეხება. მე მგონი რომ მით უკეთესი შედეგით დამთავრდება ჩვენი ამბავი. ის დიდი იმედიც მაქვს. მინდა რომ საუბრის დასასრულისკენ წავიდეთ, თუმცა მინდა რომ შევეხო ერთ-ერთ პროექტს, რომელსაც მუშაობ, შეიძლებაელებს ეხმარები რუსული კანონის შესახებ დოკუმენტური ფილმი მზადდება. რუსული კანონი, არჩევნები, ჰომოფობიური კანონი, მოგვი ხო, მინდა რომ ძალიან საინტერესოა, აი რა არის ძირითადი ფოკუსი. ხო, ეს არის NCC შვეიცარიის ციურიხში მოქმედი გაზეთი არის, შვეიცარიის უდიდესი გაზეთი, რომელიც ოპერირებს ორ ქვეყანაში, შვეიცარიასა და გერმანიაში, და როდესაც ნუ ამ გაზეთს, რომელიც ვებ პლატფორმა აქვს ხადი, ასევე თანამშრომლობს ტელევიზიებთან და ხო, ეს ფილმი როგორც მახსოვს, უნდა გავიდეს ერთ შვეიცარიულ ტელეარხზე და ერთ გერმანულ ტელეარხზე. და სხვათა შორის ჟურნალისტი, რომელიც ახლა ჩამოსულედა ვეხმარები, რამაც გადააწყვეტინა ამ ფილმის გადაღება, იყო ის, რომ საერთაშორისო მედიაში მაინც ხედავდა საქართველოს საკითხების გაშუქების ნაკლებობას და მიუხედავად იმისა, რომ თქვა, როცა რუსული კანონი მიიღეს და
ქუჩებში პირდაპირ ძალადობდნენ ადამიანებზე, ხშირად მთავარ გვერდებზეც ვიყავით საერთაშორისო მედიების. მაინც ფრაგმენტული იყო და გადაწყვიტა, რომ აი მეტი ინფორმაცია სჭირდება მაყურებელს და ამიტომ ჩამოვიდა. მათ პერსპექტივა რა არის? ძირითადად ფილმის თემა არის ეს რუსული კანონი, ასევე ჰომოფობიური კანონი, არჩევნები და ზოგადად ქვეყნის კურსი, საიდანაც ახლა საქართველოს მიდის და დაელაპარაკნენ ადამიანებს როგორც თქვათ კრიტიკულად ოპოზიციურად განწყობილ ადამიანებს, ასევე ქართული ოცნების მომხრეებსაც. Да, საკმაოდ მე მგონია რომ საინტერესო ფილმი გამოვა. თბილისს არ შემოფარგულა, მაგ დასავლეთ საქართველოსში წავედით, დაველაპარაკეთ თქო იქ აქტიურ მოქალაქეებს, რომლებიც ცდილობენ რომ შეცვალონ ვითარება. Да, ჯამშიკა მე მგონია რომ საინტერესო გამოდის, უბრალოდ აი გადაცემის ჩაწერამდეც გეუბნებოდი იმ განწყობაზე, რომლებიც მოქალაქეების ნაწილში შეიძლება იყოს, თქო იქ გურიაში ვიყავით სოფელ ნიგუზიანში და იქ რაც მოვასწარე გადაღების დროს რამდენიმე ადამიანს გამოვლაპარაკე და იყო ერთი ქალი მასაკოვანი, რომელსაც ვკითხეთ რომ თქვათ ხო თუ მიდიხართ არჩევნებზე რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს თქვენთვის და თვითონვე მითხრა არც დამჭირვები არც მიკითხავ თქვა ვისაძლევთ ხმას ხა ეს არც არავის წერ გიკითხავს რომ ხო ნუ ჩვენ სულოცნებას ხაზავთ და ალბათ ახლაც ასე შემოხაზავთ იმიტომ რომ აბას ხო ვინ და ჩემი კითხვა იყო რომ ანუ კმაყოფილი ხარ თქვა იმ ცხოვრებით აცხოვრებაც ახლა გქოს და არა რა კმაყოფილი აი ვიხრჩობით ესე მეტყვა ვიხრჩობით წყალი არ გვაქვს გზა არ გვაქვს მაგრამ მივეჩვიეთ ოცნებაში ცხოვრებას და თან აბას ხო ვინ მოვა რა ვიცი ხო და მე მგონია რომ ეს ხალი მარტო არ არის და ძალიან ბევრი ამაზე სამუშაო იმიტომ რომ ხო კიდე ერთი მახსოვს თქვა ვესაუბრებოდი ჩემს მეზობელს რომელსაც ვკითხე რომ მეთქი რა შევმიდი ხარ არჩევნებზე რაც და ნუ აპირებდი მაგრამ ეხა გაბრაზებული ვარ თხევადი გაზი გააძვირეს და მეუბნები რომ მეთქი მაგისტვის არის არჩევნები რომ თქვა ნუ თხევადი გაზი რომ გააძვირეს და თუ ხედავ იმ პრობლემებს რაც თქვა გაფიქრებინებს რომ აღარ უნდა იყოს ეს ძალა ხელისუფლებაში წაჭი და სხვა შემოხაზე. მე საქმე იმაშია რომ ზოგიერთ შემთხვევაში თქვა ადამიანების ნაწილი არა თუ თქვა ალტერნატივას ეძებს არამედ დიდად აღარც ეძებს რაღაცა აქ მარის ისეთი რომ ნუ თუ მიდიხარ არჩევნებზე ახა ვინ უნდა შემოხაზო ხო თქვა ბარემ 12 წელია ეს პარტიაა და შემოხაზო მაგრამ ნუ აი ამის და მაგრამ აი მან უნდა ჩა აი ზუსტად მან უნდა აუხსნათ რომ რა ის ბარემ ეს დიდი პრობლემაა როდესაც 12 წელია ყავს ერთი ხელისუფლება კი რომ თქვა შეიძლება 12 წელია ყავს ერთი ხელისუფლება თქვა ქვეყანა ავტორიტარიზმისკენ მიდის კურსი ცვლის ეს კანონები მიიღეს შეიძლება ეს არ ეს ყველა არ გაღელოდეს მაგრამ წყალი და გზა ხო გეხება კე და მეოთხე ვადით მართლობა მათ ყოფით პრობლემებს ნამდვილად არ გააუმჯობესებს და გაუუარესებს. იცი მე არ გავჭირა ადამიანებს რომლებსაც ეშინიათ ცვლილებების. უბრალოდ უნდა გვახსოვდეს რომ ცვლილებებს მოაქვს განვითარება. ეს არის როგორც ირად ასე ვთქვათ კონკრეტული ადამიანის შემთხვევაში ხო როგორ შეიძლება შენ სულ ერთ ადგილას იყო ეს უნდა განაზოგადო ქვეყანაზე და ხო იმის მიუხედავად რომ შესაძლოა ხედავდნენ რაიმე ტიპის რისკებს რომლის დაზღვევაზეც სხვადასხვაურის მათ კარდაგარ უნდა ოპოზიცია ესაუბრებოდეს და არწმუნებდეს სხვადასხვაურის ალბათ ოპოზიციაზე ასე ვთქვათ კრიტიკის კუთხით აუცილებლად უნდა ვთქვათ რომ მათ შორის ადამიანებს უნდა სთავაზობდნენ კონკრეტულ ხედვებს როგორ უზრუნველყოფენ რუსეთთან ისეთი პოლიტიკის წარმოებას, რომ ქვეყანა არ იყოს ომში, ხო, იმიტომ რომ ომს სწორედ ეს არის ძირითადი გზავნილი, რომელზე აპელირებითაც ხელისუფლება ითხოვს მეოთხე ვადით ხელისუფლებაში მოსვლას თან საკონსტიტუციო შემადგენლობით, ხო? ანუ უფრო მეტი მუშაობა არის საჭირო და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, კომუნიკაცია კონკრეტულ ადამიანებთან, რომლებსაც სწორედ ცოდნა ინფორმაციის მიღებამ უნდა დაუძლიოს შიშები, იმიტომ რომ ეს შიშები თავისთავად თუ კი არსებობს საჭიროებს ამაზე საუბარი. მასია ზუსტად თან არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტია რომ ეს ნარატივები რაც არ უნდა მოვიტყუო თავი რომ თქვა ეს ომის ნარატივი არ მუშაობს. ომის ნარატივი ნაწილობრივ მაინც მუშაობს და თქვა ეს ხელისუფლების განცხადებებზე კი ბევრ განცხადებაზე შეიძლება თქვა იმდენად აბსურდული იყოს ზოგიერთი პოლიტიკოსისგან გაკეთებული განცხადები და არა მარტო პოლიტიკოსისგან ეხა ეს პარტიისა სახელმწიფოს პოლიტიკა რომ გვეცინებოდეს სადღაც მაგრამ სად ჩვენგან რა ვიცი მოშორებით ახლოს თუ მეზობლად ადამიანების ნაწილს ზე აქვს გავლენა ამ ნარატივებს ხო და ეს რაღაცა კი სიცილი და ეს პოზა რომ ხო სადაც მილაპარაკეთ სრულელების ამ დრო გაქვს ოქტომბერში მაინც წახვალ და არც იმის გარანტია რომ ვინმე სადმე წავა და არც არანაირი საფუძველი იმისა რომ ვიფიქროთ რომ
ხელისუფლების ასანატოები არ მუშაობს, არა გვაქვს. ამიტომ ამბობ რომ არჩევნებამდე ყველამ, ვისაც რა კომპეტენცია და რა შესაძლებლობაც აქვს, უნდა გავაგრძელოთ, რა ვიცი, 10 მაგათ და თუ 100 მაგათ, როგორც შეგვიძლია, რა ენერგიაც გვაქვს მუშაობა. და ვისაც როგორ შეგვიძლია ისე მივიტანოთ ადამიანებამდე სათქმელი, რომ ძალიან ცუდი რაღაც შეიძლება მოხდეს თუ დავთმეთ და ვთქვით რომ ხო, ნუ რა ვიცი 12 წელია ესენი არიან და გზადაწყალი შეიძლება არ მოქვს, მაგრამ აბა ხო, სხვა ვინ? ხა კიდე ხო და აბა ამაზე მაფიქრია ხო, კიდე ვინ შეიძლება ვის უნდა მანდო ქვეყანა? თან რა ვიცი ხა ასე თუ ისე მრავალფეროვნება არის იმ ბიულეტენშიც და თქვა შეიძლება გულზე არ ეხატებოდეს ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი პოლიტიკოსი, მაგრამ რა ვიცი, სტრატეგიული ხმის მისმენას თუნდაც ძალიან მნიშვნელო. რა ვიცი, ნუ ეს საკითხები ხა კიდე შორს წაგვიყვანს, მაგრამ ხო, მთავარი ეგ არის რა, რომ რა დროც არის დარჩენილი, ერთმანეთს უნდა ველაპარაკოთ. ხო, ანუ უძრაობაზე საში ვერანაირად ვერ იქნება ცვლილება, იმიტომ რომ სტაგნაციას მხოლოდ და მხოლოდ შეუძლია რომ კიდე უფრო გაუარესოს ის პრობლემები, რომელიც გვაწუხებს, ეს იქნება უგზობა, უწყობა თუ ასე შემდეგ და აღარაფერსო ამ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებაზე. რომელიც ადრე თუ გვიან აუცილებლად ყველაფერს ყოველს შეეხება და მოკლედ არ ვიცი, მე ძალიან მოხარული ვარ რომ მოხოდი ჩვენთან, ვისაუბრეთ, ძალიან საინტერესო იყო ჩვენთან ამაზე საუბარი და იმედი მაქვს რომ ადამიანებს დავეხმარებით, ასე ვთქვათ, იმის გააზრებაში, რატომ საუბრობთ ამდენს რუსული კანონის ეფექტზე და ამისთვის ჩვენ სხვადასხვა სტუმრებთან ერთად, რომლებიც მეტწილად წარმოადგენენ დამოუკიდებელ მედიას და სამოქალაქო სექტორს. მადლობა სტუმრობისთვის. ეს არის პოდკასტი პოლიგონი, ეს არის 64-ის პოდკასტების სერია, სადაც თავისუფალი სიტყვა გვაქვს, თავარი არსენალი და ამ პოდკასტზე ვმუშაობ ანა დავითაშვილთან და 64-ის გუნდთან ერთად. დიდი მადლობა, შეხვდებით შემდეგ ეპიზოდში.